აი ესეა რა. ანუ ამაზეც არის გათვალისწინებული, როგორც ეთყობა, გრძელი ხელი თუ გაქვთ, ეს არის ბოლომდე გამოსული, მაგრამ აი ეს ესე როა. თვითონ ეს კაია, მაგრამ ესენი ცოტა წინ უნდა იყოს. ეხლა კიდე რა აქვს ამას ღირს შესანიშნავი. შიგნიდან მოწყობილი R15 ჩათვალეთ, ერთი და იგივეა. საკეტი სეიფი და იმაზე აყვანა, რა ქვია, მცველზე აქედან ხდება. ჭირის ამოსაგდები, ერთი ღილაკი აქვს ერთ მხარეს მარტო. არა, ჭირის ამოსაგდები აქვს ერთ მხარეს, აი აქედან. როგორც M4 კლასიკური ეგეთია, ეს არის იარაღი სოლასო რჩება, გადატენილ მდგომარეობაში რჩება, ახალ მჭიდს გაუკეთებთ, ამას დააწვევი და წაიღებს რულაში. მოდი ახლა თვითონ იარაღი გავხსნათ. შეგინდა შევხედოთ რანაირი. შეგინდან არის კლასიკური M4 რა. ეს რო ამოიღოთ, წამოვა და არაფერი აქ ისეთი არ არის. ეს როგორ მამწარი.